კი, ვფიქრობ, ჩვენ ჯგუფს რაც შეეხება ძალიან რთული მეტოქე, ერთი მეტოქე, რომელიც არის ესპანეთის ნაკრები, უხერხული მეტოქე ჩვენთვის. რაც შეეხება თურქეთს და ბულგარეთს, რა თქმა უნდა, დღევანდელ დროს ყველა ნაკრები ძალიან ძლიერი ნაკრებია და ყველა ნაკრებთან რთულია თამაში, ყველა ნაკრებთან მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგრები არიან, ჩვენც ძალიან კაი გუნდი გვყავს და ვფიქრობ, ეს სტარტი, ეს აი ამ ორ თამაშს როგორ შევხვდებით, ძალიან ბევრ რამეს გადაწყვიტავს, ბევრ რამეს გვანახებს, ამიტომ ამ ორი თამაშისთვის აბსოლუტურად ყველა ფეხბურთელი გვჭირდება, რომ მაქსიმალურ დონეზე ითამაშოს და რა თქმა უნდა წარმატებას მივაღწიოთ, იმიტომ რომ თურქეთი ისეთი ნაკრებია, ვიცნობთ თურქეთის ნაკრებს, ევროპის ჩემპიონატზე ვითამაშეთ, არის ძალიან ძლიერი გუნდი და მათთან სახლში თამაშით, რა თქმა უნდა, ჩვენი მეზობლები არიან და რა თქმა უნდა ყოველთვის განსაკუთრებულია ესეთ თამაშების თამაში. იმედია რომ გარემო იქნება ძალიან კარგი, როგორც ჩვენ გვჩვევია სახლის თამაშებზე, გუნდს მოეხმარება ჩვენი გულშემატკივარი და რა თქმა უნდა სტარტს ავიღებთ ძალიან კარგად. რთული თამაში იქნება მეორე თამაშიც, იმიტომ რომ ძალიან მოკლე ხანში გვიწევს ორი თამაში და ესეთი კვირაში ძალიან რთულია ორი გამარჯვების მოპოვება, მაგრამ რა თქმა უნდა პირველ თამაშს თუ წარმატებულად ვითამაშებთ, მეორე თამაშსაც კარგ ემოციებზე აუცილებლად უნდა შევძლოთ ამ თამაში გამარჯვების მოპოვება. ძალიან ახალგაზრდული გუნდი არის დღევანდელი ჩვენი ნაკრები, მე ჩემ თავს თუ არ ჩავთვლი, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელია და ძალიან მაგარია რომ ესეთ დონეზე თამაშობენ, იმიტომ რომ სანაკრებო დონეზე გჭირდება გამოცდილება და ამ ბიჭებს, ვინც ევროტურნირებზე თამაშობენ, აი მანდ იძენ ძალიან დიდ გამოცდილებას. სათამაშო დონის, ხარისხის, საერთოდ სხვა დონე არის რა და ვფიქრობ, ძალიან ეხმარება ფეხბურთელებს ესეთი ევროტურნირებზე თამაში. ჩვენი ნაკრებისთვის არის ძალიან მაგარი, რომ ესეთი ფეხბურთელები გვყავს, ესეთ ქვეყნებში თამაშობენ, ესეთი ტოპ ლიგებში თამაშობენ. ამიტომ რა თქმა უნდა ის დაგვჩენია ეხლა რომ კარგად ვითამაშოთ, გამარჯვებები მოვიპოვოთ და რაღაცნაირად საგზური მოვიპოვოთ მსოფლიო ჩემპიონატის, რაც იქნება ძალიან რთული გზა.